ერთად რომ გააკრიტიკეს ეს ახალგაზრდა ქალები ხელისუფლებიდან, ხო, რატო რაღაცა ცუდად იქცევიან და სტერეოტიპულად. ისტორიულად რო გადახედოთ, აი ბასიანის ბრძოლის ქრონიკებში წერია თამარ მეფე რო თვითონ ხელმძღვანელობდა ფეხშიშველი იჯდა ცხენზე. ფეხშიშველი, ეს იყო მეფე. სკოლაში თან ხო გვასწავლიდნენ რაღაც ძალიან გაცვეთილად, საინტერესო არ იყო არანაირად და ისე არ იყო რომ გეგძნო. რომ მართლა და აქედან ძალა აგეღო. მაგრამ რო თუ დაფიქრდები, ესე არის. ქართველი ქალი არის ძალიან ძლიერი, თან არის აბსოლუტურად მას სჯერა ჩემი აზრით მსახურების, ფასეულობის, ეს ძალიან ღირსეული რაღაც არის მსახურება, ვისიც გინდა ოჯახის, სამშობლოსი, ეს არ არის, ეს არჩევანია. მაგრამ პარალელურად ეს არის ძალიან მედეგი.